ევანგელისტური ეკლესია სახელმწიფოს სასამართლო საშუალებით კონტროლში ადანაშაულებს. პასტორი ზალტყეშელაშვილი სახელმწიფო უწყებების მხრიდან მისი რეპუტაციის შელახვასა, გამოხატვის შეზღუდვასა და ევანგელისტური ეკლესიის დამოუკიდებლობის წინააღმდეგ ქმედებებს ელაპარაკობს. ამის შესახებ ეკლესიის წარმომადგენლებმა პრეს კონფერენცია ტოლერანტობისა და მრავალფეროვნების ინსტიტუტთან ერთად გამართეს. საქმე კონკრეტულ შემთხვევას ეხება. ერთი წლის წინ თბილისის სააპელაციო სასამართლომ ზალტყეშელაშვილს ამერიკის მოქალაქისთვის წლების განმავლობაში მიღებული საეკლესიო შეწირულობების გადახდა დააკისრა. რა შემთხვევასთან გვაქვს საქმე და რას გულისხმობს ევანგელისტური ეკლესიის ბრალდებები? თათა კარიაულისგან მოვისმენთ ვრცლად. ხელისუფლებას სურს ეკლესიები მისი კონტროლის ქვეშ მოაქციოს. ასიაფასებს უსინაისი სასამართლოს გადაწყვეტილებას ევანგელისტური ეკლესია. პასტორ ზალტყეშელაშვილის თქმით, უსინაისმა სასამართლომ ყალბ დოკუმენტებზე დაყრდნობით გამოიტანა მის საზიანოდ განაჩენი. განაჩენი კი ასეთია: პასტორ ზალტყეშელაშვილს დაეკისრა ვალდებულება ამერიკის მოქალაქე ბიუნკჩანგ პარკს გადაუხადოს წლების განმავლობაში ეკლესიის შემოწირულობიდან $90,000. ეშელაშვილს მიაჩნია, რომ ეს განაჩენი არის უსამართლო. ის ამბობს, რომ პარკმა ევანგელის მისიონერად თავი 2014 წელს გამოაცხადა და 2018 წლიდან კი დაიწყო მტკიცება, რომ პასტორი ზალტყეშელაშვილი სასულიერო პირი არ არის და ევანგელისტური ეკლესია არ არის ეკლესია. სწორედ აქედან გამომდინარე ექმნებათ მათ ეჭვი, რომ ეს არის მართული პროცესი, პარკი მოქმედებდა არაკეთილ სინდისში. და პასტორი ასევე საუბრობს, რომ პარკის უკან დგას ადამიანები, რომლის სახელებსაც ჯერჯერობით ის არ ასახელებს, რომლებიც ფინანსურ და ბიზნეს ინტერესებს ხედავენ ეკლესიის მიმართ და ცდილობენ, რომ ასე ეკლესია ასე ჩაიგდონ ხელში. ჩვენ ქონდა გარკვეული გეგმები, რომ ის გააგრძელებდა ჩვენთან თანამშრომლობას, მაგრამ ჩვენ ფიქრობთ, რომ გარედან პიროვნებები, კერძოდ სახელმწიფოსაგან, ჩაერივნენ, რომლებმაც შეძლეს მათთან დაემყარებინათ ურთიერთობა და ამის შემდეგ, როდესაც ის დაუკავშირდა სხვადასხვა პიროვნებებს, შეიქმნა ყალბის საბუთები ჩვენს წინააღმდეგ, შეიქმნა თეორია, თითქოს ჩვენ არ ვარს ცებობთ, თითქოს ეს არ არის სამლოცველო სახლი და ეს ყველაფერი ერთად შეკერილი შევიდა სასამართლოში. სანამ ეს საქმე დაიწყებოდა და ჩვენ არავითარი კონფლიქტი არ ჰქონდა და არც ახლა გვაქვს პირადად ჩვენ ამ პიროვნებასთან, ჩემთან პირადად იყო მოსული პიროვნება, მის გვარს უბრალოდ არ ვასახელებ, რომელმაც პირდაპირ მითხრა, რომ თუ შენ არ დაემორჩილები გარკვეულ წესრიგს, რომელიც იყო გარკვეულად სახელმწიფოს მორჩილების ნიუანსები, ჩვენ გვყავს მეგობრები მთავრობაში და მათი საშუალებით ამ შენობას წაგართვებთ. რაც შეეხება თავად გადაწყვეტილებას, გადაწყვეტილება გარდა იმისა, რომ ეყრდნობა საეჭვო წარმომავლობის და ჩვენი აზრით ყალბ დოკუმენტაციას, არის ნათელი მაგალითი იმისა, როგორ შეიძლება სამოქალაქო სამართლებრივი ბერკეტები იქნეს გამოყენებული რელიგიური გაერთიანების წინააღმდეგ, როცა აქ არსებობს სახელმწიფო ინტერესები. სახელმწიფო ინტერესების არსებობისკენ მიუთითებს ის, რომ ეკლესიასთან იყო გარკვეული სიტყვის კომუნიკაცია, როცა მათ თავაზობდნენ თანამშრომლობას ზოგიერთ ადმინისტრაციულ ორგანოსთან და ამასო მიუთითებს ის ცვლილებები, რომელიც სასამართლო გადაწყვეტილებაში განხორციელდა. უკვე 2019 წელს მოვითხოვეთ იმ დოკუმენტების ნამდვილობის დადგენა, მათ შორის სასამართლოშიც და პროკურატურაშიც, საგამოძიებო ორგანოებშიც, რომ დადგენილი იყო და შეფასებული იყო რამდენად ნამდვილია ხელშეკრულება, რომელთაც ეყრდნობოდა ეს გადაწყვეტილება, თუმცა ამ დრომდე გამოძიებას არც ერთი ეფექტიანი საგამოძიებო მოქმედება არ ჩაუტარებია და უკვე 4 წელია, ასე ვთქვათ, არავითარი შედეგი მას არ მოჰყოლია. 2023 წლის 30 იანვარს პასტორმა გადაწყვეტილება უზენაეს სასამართლოში გაასაჩივრა, თუმცა უზენაესმა სასამართლომ სარჩელი დაუშვებლად ცნო და შესაბამისად მეორე ინსტანციის გადაწყვეტილება დარჩა კვლავ ძალაში. ევანგელისტური ეკლესია დავის გაგრძელებას საერთაშორისო დონეზე გეგმავს.